სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მართველი პარტიის ნაციონალური მოძრაობის პოლიტ საბჭოს წევრებს ხდება პრეზიდენტის ადმინისტრაციას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ჩვენ ქართულმა ხალხმა გამოგვიცხადა უპრეცედენტოა. საერთო ჯამში ქვეყნის მასშტაბით ნაციონალურ მოძრაობამ აიღო 67% მეტი არჩევნებზე. მაგრამ ეს არის დობა, რომელიც დამყარებულია იმაზე, რომ ხალხი ველის, რომ ჩვენ დაპირებს შევასრულებთ. მე ძალიან მომწონს, რომ ჩვენ გავაგზავნეთ მუშაობა, მომწონს, რომ მაგალითად თბილისის მერი ეგრევე 120 ღია პროგრამაზე გადავიდა არჩევნების შემდეგ, რომ და საკრებულოს სხვა წევრებთან ერთად, რომ დანაპირები არ დარჩენილიყო მხოლოდ არჩევნების დღემდე, როგორც ისტორიული პრეცედენტები ახსოვდა ჩვენ ხალხს წინა ბნელი დროიდან. ისევე როგორც რეგიონებში ძალიან ბევრი გუბერნატორი, მერი ძალიან აქტიურად მუშაობს სწორედ არჩევნების შემდეგ, გარკვეულწილად არჩევნები პირიქით შეიძლება შემაყოლებელი და შემაყოლებელი ფაქტორებიც კი ყოფილიყო ბევრი აღშენებობით პროგრამის განხორციელებისთვის. იმიტომ რომ არჩევნებს აქვს თავის ჟანრი და თავის საკანონმდებლო შეზღუდვებიც. მაგრამ დღეს, რა თქმა უნდა, ჩვენ გადავდივართ ახალ ეტაპზე. ახალი ეტაპი არის ის, რომ საქართველოს აქვს ბევრი გამოწვევა, აქვს ძალიან დიდი საგარეო გამოწვევა, რომელიც უკვე საშინაოა. ჩვენი ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული დაუნდობელი მეზობელი ძალის მიერ. და მეორე გამოწვევა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ხალხის ყოველდღიური ცხოვრება. ის, რომ საქართველოში ბევრ ადამიანს ძალიან უჭირს, ის, რომ ფასები იზრდება და ყველაზე მეტად ურთხავს გაჭირვებულებს, და აქ ნაკლები ნუგეშია ის, რომ იზრდება სოფლიო ბაზარზე, და ჩვენის თანაქვეყანას ურთხავს, შეიძლება ამერიკელისთვის, გერმანელისთვის, იაპონელისთვის 10%-ით პირველადი მოხმარების პროდუქტების გაძვირება არ იყოს თავარი საზრუნავი ცხოვრებაში, მაგრამ იმ ქვეყნისთვის, სადაც ეს პროდუქტებია თავარი ყოველდღიური გამოწვევა, ყოველდღიური ბრძოლა არსებობის, ყოველდღიურად სახლში შენი შვილებისთვის საჭმლის მიტანის საკითხი არის მთავარი გამოწვევა, იქ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ჩვენ ამაზე ბევრ შეხვედრილად, ჩვენ რა თქმა უნდა არანაირ ჯადოსნურ ინსტრუმენტებს არ ფლობთ, ამ ფასების არც დაგდების, არც შემცირების, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ბაზარი იყოს დივერსიფიცირებული, პროდუქტები შემოვიტავოთ. მე ყველასთან მქონდა საუბარი, ჩვენ ველაპარაკებით უკრაინელებს, სხვა რეგიონალურ სახელმწიფოების წარმომადგენლებს, სოფლიო ბაზარზე ვეძებთ. რაღაცები უფრო ადრეც უნდა გავუკეთებია პირდაპირ, თქვა. მაგრამ ხორბალი ბევრად უფრო ნაკლები ღირდა, სამი თვის წინ, ვიდრე ახლა. ცოტა უფრო წივწრებად უნდა რაღაც ნაწილი ავიღეთ, მაგრამ მე როდ მეტი უნდა აგვეღო, იმიტომ რომ გაგვეთვალისწინებ იმაზე ქვემოთ არ შეიძლება, რომ ის ჩამოსულიყო ფასი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრ რაღაცას რაც შეგვიძლია ჩვენ ვცდილობთ, მაგრამ თავარი რაც უნდა შეიცვალოს ალბათ, რომ ჩვენ ხალხს ქონდეს მეტი დასაქმება, მეტი შესაძლებლობები. შემთხვევით არ ვახსენებ, თუ დაიდე დიდარი ქვეყანა, იმისთვის სულ ერთია, რძეზე მოიმატებს თუ არა 10-15%-ით ფასი. თუ შენი ბავშვები დამოკიდებული არიან ყოველდღე და ყოველდღე იბძვი იმისაც, რომ ბავშვებს ზე მოუტანო, ეგ ძალიან რთულია. ამიტომ როცა ადამიანი დასაქმებულია ეს მეტ შესაძლებლობებს ფლობს, როცა ადამიანი დარწმუნებულია მომავალ დღეში, ის დარწმუნებულია ასევე თავის ოჯახის უკეთესად ცხოვრებაში, უკეთეს გამოკვებაში, უკეთეს განათლებაში, უკეთეს ჯანდაცვაში. და ამ მხრივ ჩვენ ძალიან დიდი სამუშაოა გასაწევი. ამის გაკეთება თავარი არის, ეს არის მოდერნიზაციით და საქართველოს შემდგომი დემოკრატიზაციით. დღეს თავარი ძალა საქართველოს მოდერნიზაციისა და დემოკრატიზაციის და არის ნაციონალური მოძრაობა და საქართველოში და საქართველოს თავარი მოდერნიზაციის ცენტრი მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში და ასევე რეგიონის, უფრო ფართო რეგიონის მასშტაბითაც. ეს უკვე აღარ არის ჩემი სიტყვები, თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში დებატებია ქართულ რეფორმებზე. რუსეთში, არ ვიცი მე ეს უნდა მახარებდეს თუ, ყოველ შემთხვევაში მოდერნიზაცია რუსეთში შეიძლება ცუდი არ იყოს ნამდვილად. მე ერთხელ შევადარე, რომ ჩვენ ხუთოსანი მოსწავლეები ვართ და ისინი ჩვენ ზურგს უკლინდნენ, იწერენ ჩუმად, ისე რომ არც გვახსენებენ საკონტროლოებს, რომელსაც ჩვენ კარგად ვწერთ და ის შორიდან გადაწერილი ისე კარგად არ ჩდება, ამიტომ ბევრ შეცდომებს უშვებენ, ის ვაგრეთ რომ გვერდზე დაგვიჩნდნენ და გვეთანამშრომლონ და ერთად ვისწავლოთ. მაგრამ ნუ ესეც კი ფაქტია, როცა შენი მტრისგან იღებ, ეს მტერი ესე კი ძალიან მაგარია. და როცა და ის, მათ მომდო, მათ ესე დამოკიდებული აქვთ. უკრაინაში არის ძალიან ბევრი დებატები,
Moldovashi, Shuaziashi, Chesko Mezoblepshi, Sakartvelo gakhda, ase tvkat brendi, ragats reformebis da seriozuri pozitiuri tsulebebis. Ძალიან სერიოზულად დაიწყო შემოსვლა უცხოურმა ინვესტიციებმა. გააქტიურდა შიდა ბიზნეს სექტორიც. აი ხა ჩვენ იცით რომ ჩვენ გამოაცხადეთ ქობულეთში თავისუფალი ტურისტული ზონა. 30 სასტუმრო შენებლობა დაიწყება უახლოეს კვირეების განმავლობაში. ჩვენ საგანგებოდ ვარჩევთ ლევანთაერთა და სასტუმროებს, მაგრამ 30 საშუალო ზომის სასტუმრო აშენდება ერთ წელიწადში. მაშინ როცა ადრე 60 წელიწადში ერთი თუ აშენდებოდა, ეს დიდი მოვლენა იყო. უკვე არსებობს კონკრეტული ხალხი, კონკრეტული ინვესტორი, კონკრეტული ფულით, კონკრეტული გეგმებით. რას ნიშნავს სახელმწიფოს და კერძო სექტორის სწორი თანამშრომლობა. 30 სასტუმრო შენობა, თუნდაც ცალკე აღებულ ქობულეთში, ეს არის ათასობით დასაქმებული დამატებითი ადამიანი. მაგრამ რატო ხეთება იქ? რატო ადრე არ გაკეთებენ? რომ ეხლა ვიწყებთ გზას ქობულეთიდან ბათუმამდე შემოვლით და იმ ადგილიდან ბათუმამდე იქნება ცენტრამდე ხო 15 წუთი. ახლა მიდის ქობულეთამდე მომენტი ბევრი გზა, ახლა იყო წელს აჭარაში. არ ნახულებული ტურიზმის და შეიძლება მილიონამდეც კი ავიდეს დამშვენებათა რაოდენობა წლის ბოლომდე. და ეს ყველა ახლა იყო რომ თელი მსოფლიოს პრესა, ესეც ჩემი სიტყვები ხო არ არის, ახლა ერთ-ერთ თავარ მამენკლუმა გაესტმა, ბათუმი შეადარა ერთდროულად ნიცას, მაიამის და ბარსელონას თორსდები. და ამას ემატება პლუს თელი რეგიონული ინფრასტრუქტურა, ანაკლია იქ მესტიაზე გუშინ ციბიბიძის თუ რა ხეთ რეპორტაჟი უცხოელები ძახონ ალპებსის ბევრად ჩობს. და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პერსპექტივა ახალი სამუშაო ადგილების დასაქმების კუთხით, მაგრამ ინვესტიციების შემოსვლა ნიშნავს ფულის შემოდინებას ქვეყანაში. ფულის შემოდინება ნიშნავს ასევე პროდუქციის გაძვირებას. ესე იგი, ნიშნავს ინფლაციას და დარტყმას ისევ ყველაზე უფრო დაუცველების ჯიბეს. და აქ არის სწორედ სახელმწიფოს როლი. ჩვენ ყოველ ძალიან კარგი ახალი მინისტრი, საბჭოს არესები, საბჭოს წევრი არ არის, მაგრამ ჯანდაც სოციალურ სფეროსი, ჩვენ გვჭირდება რომ ხალხს ყოველთვის მუდმივად სახელმწიფო თარგმნოთ ეკონომიკური, მაკროეკონომიკური წარმატება ქვეყნის კონკრეტული ადამიანის ჯიბის მინიმუმ არ გაუარესებაში და რა თქმა უნდა გაუმჯობესებაში. მოკლე ვადაში, რო არ იყოს ეს დიდი ნაპრალი, რომ რა ვიღაცები ჩქარა მიდიოდეს წინ და დანარჩენები უფრო უარესად იყვნენ იმის გამო, რომ მეტი ფულია, მეტი შემოსავლებია, რაღაცები უფრო ძვირია, ვიღაცას უფრო მეტი სყიდვა შეუძლია და ამ დანარჩენს უფრო ნაკლები სყიდვა შეუძლია.